გამარჯობა. ეს არის გადაცემა რადიოაქტიური ზონა. მე ვარ ჟურნალისტი თამარ ღუნტი. დღეს გადაცემაში ვისაუბრებთ კანონ პროექტზე და ევროკავშირის მოთხოვნაზე. ამ მიმართულებით ეს არის დეოლიგარქიზაციის საკითხი. პარლამენტმა დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონი პირველი მოსმენით მიიღო. კანონ პროექტს 80 დეპუტატმა დაუჭირა მხარი, წინააღმდეგი იყო 9. ამ საკითხზე დღეს რადიო მაესტროს ეთერში ისაუბრებს არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიის ინდექსის ხელმძღვანელი ეკა ციმაკურიძე. ქალბატონო ეკა, მადლობა იმისთვის, რომ გამოყავით ჩვენთვის დრო და პასუხობთ რადიო მაესტროს შეკითხვებს. პირველ რიგში მინდა კითხოთ, რას წარმოადგენს კანონ პროექტი დეოლიგარქიზაციაზე, რომელიც პირველი მოსმენით მიიღო პარლამენტმა. ოპოზიციური პარტიის წევრები გვეუბნებიან, რომ ეს არის კანონ პროექტი, რომელიც არის მხოლოდ და მხოლოდ ფასადური და ის ოპოზიციის დასჯის მექანიზმი იქნება. საპირისპიროდ მართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომ ეს არის ის კანონ პროექტი, რომელიც მოწონებულია დასავლეთის მხრიდან. როგორია რეალობა? დიახ, დეოლიგარქიზაციის კანონ პროექტი, რომელიც ახლა განიხილება პარლამენტში, მას აქვს ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა. ეს არის ის, რომ ეს კანონ პროექტი ვრცელდება და შეიძლება გამოყენებულ იქნას იმ მდიდარი ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც აფინანსებენ ოპოზიციური პოლიტიკური გაერთიანებების საქმიანობას ან მათ ცალკეულ აქტივობებს. რომ ამოვიდეთ ოლიგარქის არსი, უნდა ვთქვათ აუცილებლად, რომ ოლიგარქის არსი რაში მდგომარეობს, რომ ეს არის მდიდარი ადამიანი, რით განსხვავდება ოლიგარქი სხვა მდიდარი ადამიანისგან, ხო? ანუ ის განსხვავდება სხვა მდიდარი ადამიანისგან იმით, რომ ის გავლენას ახდენს ხელისუფლებაზე და სახელმწიფოში მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიმღებ პირებზე. მას სჭირდება ხელისუფლებაზე გავლენის მოხდენა იმისთვის, რომ შეინარჩუნოს და გაზარდოს თავისი ქონება. ამიტომ ოპოზიციაზე ოლიგარქის სტატუსის მინიჭება და ოპოზიციის დამფინანსებლების მიმართ ღონისძიებების გატარება არს ეწინააღმდეგება ოლიგარქის და დეოლიგარქიზაციის მიზანს ეწინააღმდეგება. ამიტომ პირველი მნიშვნელოვანი ხარვეზი, რაც ამ კანონს ახლავს, არის ეს. მეორე პრობლემა ის არის, რომ ზეპირი განცხადებები, რაც ასევე ხელს უშლის ევროინტეგრაციის პროცესს, რაც კეთდება ხელისუფლების მხრიდან, პირდაპირ გვეუბნება ხელისუფლება, რომ ამ კანონის მიღების შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ ის შეიძლება იქნას გამოყენებული ხელისუფლების მისამართითაც, ის არ იქნება გამოყენებული ხელისუფლებაზე გავლენის მომხდენი მდიდარი ადამიანების წინააღმდეგ. აი, ეს არის ორი მთავარი ინდიკატორი იმისა, რომ ერთი მხრივ კანონს აქვს სერიოზული ხარვეზი და მეორე მხრივ ეს კანონი არ იქნება სწორი მიმართულებით გამოყენებული და ეს ნიშნავს, რომ არ შესრულდება 12 პუნქტიდან ის პირობა, რომელიც დეოლიგარქიზაციას მიემართება. როგორ ფიქრობთ, ამ მიმართულებით მთავარი პრობლემა, რაც შეიძლება ვეძიოთ, რატომ მოხდა ამ კანონ პროექტის ამგვარად ინიცირება, იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ გადმოვიღეთ უკრაინის მოდელი და სინამდვილეში უნდა გაგვეთვალისწინებინა კონკრეტული სპეციფიკა ქვეყნის მიხედვით. თუ რატომ ამბობენ ხელისუფლების წარმომადგენლები, რომ ეს კანონ პროექტი არის მოწონებული დასავლეთის მხრიდან, თუ ის არ პასუხობს დასავლეთის მოთხოვნებს რეალურად? დასავლეთში, ხო, დასავლეთმა მოიწონა უკრაინასთან მიმართებაში ეს კანონი, ეს ნამდვილად ასეა. უკრაინას აქვს ოდნავ განსხვავებული მოცემულობა იმ თვალსაზრისით, რომ იქ არის მთელი სხვადასხვა ჯგუფები არიან, ოლიგარქიული ჯგუფები. ზოგადად ოლიგარქია, ასე რომ ვთქვათ, თეორიულად ნიშნავს ვიწრო ჯგუფის მმართველობას, მაგრამ იქ უკრაინაში რამდენიმე ასეთი ადამიანი და რამდენიმე ასეთი ჯგუფი მოქმედებს, რაც ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება არ არის მონოპოლიზირებული ოლიგარქების მიერ, ერთი რომელიმე ოლიგარქის მიერ და მხოლოდ ერთ მდიდარ ადამიანს არ აქვს შესაძლებლობა, რომ გავლენა მოახდინოს ხელისუფლების გადაწყვეტილებებზე. რაც თავის მხრივ ნიშნავს იმას, რომ კონკურენციაა ერთგვარი ოლიგარქებს შორის უკრაინულ რეალობაში. ქართული რეალობა, როცა ვსაუბრობთ, რომ საქართველოზე მორგებული არ არის ეს კანონი, სწორედ ამას ეს იგულისხმება, რომ ქართულ რეალობაში ჩვენ არ ყავს ბევრი მდიდარი ადამიანი, რომელიც სწორედ მართველ ხელისუფლებაზე ახდენს გავლენას და შეუძლია რომ განსაზღვროს მართველი ხელისუფლების მიერ მისაღები გადაწყვეტილებები, იგულისხმება რა თქმა უნდა სახელმწიფო გადაწყვეტილებები. ამიტომ ამ თვალსაზრისით
ეს კანონი შეიძლება იყოს ერთგვარად ზოგადი და უფრო ფართო, მაგრამ ის აბსოლუტურად არ უნდა მიემართებოდეს ოპოზიციურ აქტივობებს. აქ უფრო მეტიც ჩვენ კანონ პროექტში ესეთი ჩანაწერიც არის, რომ ნებისმიერი შეკრება და აქტივობა, რომელიც არის პოლიტიკური ხასიათის, ხო, ვინც აფინანსებს, მხარს უჭერს ასეთ შეკრებას, ის მოექცევა ოლიგარქის ცნების ქვეშ, მას მიენიჭება ოლიგარქის სტატუსი, ერთ-ერთი კრიტერიუმია ოლიგარქის სტატუსის მისანიჭებლად. ამიტომ თავის მხრივ ასეთი ნებისმიერი ტიპის პოლიტიკური აქტივობის და შეკრების მხარდაჭერის მონათლა, ასე ვთქვათ, ოლიგარქიულ მოქმედებად არასწორია, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველა შეკრება არის თავისი ხასიათით პოლიტიკური, თუ შეკრების უფლებაზე ვსაუბრობთ, და ნებისმიერი ბოლო წლებში საქართველოში ჩატარებული აქცია თუ დემონსტრაცია ატარებდა პოლიტიკური, ჰქონდა პოლიტიკური მოთხოვნები და ატარებდა პოლიტიკურ მიზნებს, ხადია, ხო? ანუ ფართო გაგებით პოლიტიკურ მიზნებს ატარებდა. ამიტომ ამ ნაწილშიც ძალიან საფრთხის შემცველი არის, რომ ნებისმიერ მაგალითად სირცხვილი ამ რომ დააორგანიზოს ხვალ რაიმე აქცია ამ კანონის მიღების პირობებში, ის ვერ მოიპოვებს შესაბამის ფინანსურ რესურსებს და მხარდაჭერას გარკვეული ადამიანების მხრიდან. ანუ შეიზღუდება შეკრებები და გამოხატვის თავისუფლება არაპირდაპირ, ხო? ანუ ეს პრობლემაც ექნება ამ კანონზე, ეს იქნება მიმართული საზოგადოებრივი აქტივობების წინააღმდეგ და არა მხოლოდ გარკვეული პოლიტიკური ჯგუფების წინააღმდეგ. უფრო ფართო პრობლემა აქვს ამ კანონს და ფართო შედეგები შეიძლება ჰქონდეს უფლებების შეზღუდვის თვალსაზრისით, ვიდრე მხოლოდ გარკვეული პოლიტიკური ჯგუფების წინააღმდეგ იქნას გამოყენებული. ამიტომ კარგი იქნებოდა, სწორი იქნებოდა, რომ თავისთავად კანონი შეიძლება მივიღოთ, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ თავად ეს პუნქტი, დეოლიგარქიზაციის პუნქტი 12 პუნქტიდან, რაც არის, არ არის ფორმულირებული ზუსტად ასე, რომ კანონის მიღების მეშვეობით უნდა შესრულდეს ეს მოქმედება, მაგრამ კარგი, ანუ სწორი არის ერთგვარად, რომ კანონს ვიღებთ, გარკვეული რეგულირება ამ საკითხს ჭირდება, მაგრამ არავითარ შემთხვევაში რეგულირება არ უნდა მიემართებოდეს ოპოზიციური პოლიტიკური ჯგუფების მოქმედებების შეზღუდვას. ეს კიდევ უფრო მეტ დარღვევას და ზიანს გამოიწვევს ქვეყნის განვითარებისთვის. უფრო მეტიც, რეალურად რომ ვთქვათ, ჩვენ დეოლიგარქიზაციის სახელით ამ კანონ პროექტის პირობებში ვიღებთ კანონს, რომელიც კიდევ უფრო განამტკიცებს ოლიგარქიულ მართველობას ქვეყანაში. სამწუხაროდ ეს არის სიმართლე, ამ რედაქციით ამ კანონის მიღება კიდევ უფრო განამტკიცებს ოლიგარქიულ მართველობას ქვეყანაში. თუ ასე მოხდა, რისი წინასწარ ვარაუდის საფუძველიც არსებობს და ეს ნიშნავს იმას, რომ რეალურად ქვეყანა ერთ-ერთ დავალებას, რომელიც მიცემული აქვს, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ორგანიზაციის მხრიდან, რომლის წევრობაც მას სურს, გამოდის, რომ ვერ ასრულებს. თქვენ ფიქრობთ, რომ ქვეყანაში არ არსებობს პოლიტიკური ნება იმისთვის, რომ იმ ჩამონათვალიდან, რაც არსებობს ქვეყნის მისამართით, კონკრეტულად ეს დავალება არ შესრულდეს? პოლიტიკური ნება რომ არ არსებობს, ამაზე მეტყველებს ძალიან ცალსახა განცხადებები, რომელსაც მართველი ხელისუფლების წარმომადგენლები აკეთებენ. ისინი პირდაპირ ღიად, ძალიან კაფიოდ აფიქსირებენ აზრს, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერი მდიდარი ადამიანის მიმართ ეს კანონი არ იქნება გამოყენებული. რაც რა თქმა უნდა პირდაპირ იმაზე მიანიშნებს, რომ პოლიტიკური ნება ოლიგარქიზაციის უბრალოდ არ არსებობს. სამწუხაროდ ასეა. სწორი იქნებოდა და შესრულებულად ჩავთვლიდი ამ პუნქტს იმ შემთხვევაში, თუ კი, აი, როგორც თქვი, კაფიოდ ეს კანონი არ იქნებოდა ასეთი ზოგადი ფორმულირებით, არამედ კაფიოდ გამორიცხავდა ოპოზიციური გაერთიანებების მიმართ და საზოგადოებრივი გაერთიანებების მიმართ მის პირდაპირ თუ არაპირდაპირ გამოყენებას. ეს იქიდან გამომდინარე, რომ მართალია კანონ პროექტი ხელისუფლების მიმართ, ხელისუფლების მხარდამჭერ მდიდარ ადამიანებს არ გამორიცხავს ოლიგარქთა სიიდან, მაგრამ მათ მიმართ რომ ეს კანონი არ იქნება მომავალში გამოყენებული, ამაზე მოწმობს და მეტყველებს მართველი ხელისუფლების განცხადებები და ბუნებრივია თავისი თავის წინააღმდეგ მართველი ხელისუფლება ამ კანონს არ გამოიყენებს არასოდეს, ამის მოლოდინი ვერ გვექნება.
როგორია კანონ პროექტთან დაკავშირებით თქვენი მოლოდინი საბოლოოდ დამტკიცდება ეს კანონ პროექტი და რა იქნება საუკეთესო გამოსავალი ქვეყნისთვის იმისთვის რომ მივიღოთ ის რაც გვაქვს გაცხადებული საგარეო მიზნების კუთხით? საუკეთესო იქნებოდა პროცესი იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ მოგვეცემოდა ყოველას შესაძლებლობა ჩართულიყავით და გვემსჯელა ამ კანონზე. მე ხა საუბრობ ამ კანონ პროექტის შინაარსზე, თუმცა არ მომეცა არასოდეს შესაძლებლობა, რომ სამუშაო ჯგუფში ყოფილიყავი ჩართული და იქ გამომეთქვა ეს მოსაზრებები და ერთგვარად გამომდის, რომ გარედან ვსაუბრობ ხო ამაზე. ეს იმიტომ, რომ იურიდიულ კომიტეტთან ხუთი სამუშაო ჯგუფი იყო შექმნილი და არც ერთში სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს არ მიეცათ ჩართვის შესაძლებლობა. სხვა შემთხვევა იყო, როდესაც თავად სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებმა ერთგვარი პროტესტის ნიშნად დატოვეს სამუშაო ჯგუფები. ეს იყო ცალკე შემთხვევა, მაგრამ ცალკე შემთხვევა არის ის, რასაც აკეთებს იურიდიულ საკითხთა კომიტეტი, როდესაც მან თავიდანვე არ ჩართო სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები ამ პროცესში. ამიტომ ეხა გამოდის, რომ უკვე შემუშავებულია შინაარსი, კანონ პროექტი შემუშავებულია, ის ძალიან სწრაფად დაჩქარებული წესით პროცედურულადაც და ობიექტურადაც სწრაფად განიხილება პარლამენტში და ჩვენ არ გვაქვს არავითარი შესაძლებლობა, რომ რეალურად ვიმსჯელოთ აი ამ ძალიან სიღრმისეულ საკითხებზე, რომელიც სხვანაირად უნდა იყოს ამ კანონით მოწესრიგებული. გასაგებია. დიდი მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით რადიო მაესტროს შეკითხვებს. მე ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო არასაკურთხევლის და დემოკრატიის ინდექსის ხელმძღვანელი ეკა ციმაკურიძე. კიდევ ერთხელ მადლობა და ნახვამდის. მადლობა.